მხრიდან დღევანდლამდე ჩვენს კლინიკაში მხოლოდ ორი პაციენტი იქნა შემოყვანილი სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ, პატრულის თანხლებით, რომელთანაც ორივე ბავშვი ნაპოვნი იქნა ქუჩის პირობებში. ამათგან 2011 წელში შემოყვანილი ბავშვი იყო ნაგვის გადასახლებ ბუნკერში ნაპოვნი, რომელიც მოყვანილი იქნა ჩვენთან შემოდგომის პერიოდი იყო და ბავშვი იყო გადაციებული ასევე მოთავსდა რეანიმაციის განყოფილებაში, თუმცა სასოფლო ფუნქციების ჩანაცვლება და ხელოვნური სუნთქვა და გულის არაპირდაპირ მასაჟი და ესეთი სერიოზული რეანიმაციული ღონისძიებები ადასტირებებია, მაგრამ გადაციების გამო ბავშვს დასჭირდა გათხობა და რადგანაც გამოხატული იყო ჰიპოვოლემია, ანუ სითხის ნაკლებობა, მას დასჭირდა გარკვეული ინფუზური თერაპია. ჩატარდა ამ ბავშვთან ყველანაირი სკრინინგი, კვლევები, რის შედეგადაც აღმოჩნდა, რომ ბავშვი ჯანმრთელი იყო, დაახლოებით 10-12 დღის იყო, ეს ახალშობილი გოგონა იყო. Da, როდესაც მორჩა ჩვენს მკურნალობაში მისი, ჩვენს კლინიკაში მისი მკურნალობა, ბავშვი გადაყვანილი იქნა სოციალური მუშაკის მიერ ბავშვთა სახლში. ეს ბავშვი თბილისის გარეუბანში იქნა ნაპოვნი. წელს დაახლოებით ორი კვირის წინ, ასევე თეთრი წყაროს რაიონიდან ნაპოვნი იქნა 10 დღის დაახლოებით 10 დღის ასაკის ახალშობილი გოგონა, რომელიღაც ადამიანმა იპოვა თავის სახლის ჭიშკართან დადებული ბავშვი. ბავშვი იყო სუფთად ჩაცმული, მოვლილი, საშუალოდ 10-12 დღის იყო გოგონა. ესეც მოყვანილი იქნა ჩვენს კლინიკაში. ბავშვს სასესხო ფუნქციების დარღვევა არ აღენიშნებოდა, მოთავსებული იქნა ნეონატოლოგიის დეპარტამენტში, სადაც ჩაუტარდა გარკვეული სკრინინგი და შემდგომ ერთი კვირის შემდეგ ასევე სოციალური მუშაკის თანხლებით ბავშვი გადაყვანილი იქნა, ამჟამად არის დროებით მიმღებ ოჯახში დათავსებული. ყველა პაციენტი ახალშობილი, რომელიც ქუჩის პირობებში იქნება ნაპოვნი, რასაკვირველია, ყველა ის ადამიანი, რომელიც ასეთ ბავშვში ყოვის, სასწრაფოდ უნდა ეკავდეს სასწრაფო გადაუდებელ დახმარების ბრიგადაში, რათა ბავშვის მოთავსება მოხდეს მაშინვე კლინიკის პირობებში, იმიტომ რომ ბინის პირობებში შეუძლებელი იქნება, თუ სპეციალისტი არ ნახავს ბავშვს, თქვათ, რა პრობლემა აქვს ამ ბავშვს, რომ განჭრიტოს, ამიტომ აუცილებლად უნდა მიმართონ სამედიცინო დაწესებულებას. Da, ამ ბავშვებიდან ზოგიერთ რასაკვირველად დასჭირდება რეანიმაციული ღონისძიებები, ზოგიერთ შეიძლება არ დასჭირდეს რეანიმაციული ღონისძიებები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ასეთ შემთხვევაში, როდესაც ბავშვი იქნება ნაპოვნი ქუჩის პირობებში, უპატრონოდ მიტოვებული, აუცილებლად უნდა მიმართონ სამედიცინო დაწესებულებას. სიხშირეს, აი ამ ორი წლის განმავლობაში სიხშირეს იყო სულ ორი ახალშობილი მოთავსდა ჩვენთან. ეხლა თვითონ არახელსაყრელ პირობებში ახალშობილის პოვნას ძალიან ბევრი გართულება შეიძლება მოყვეს. თუ ეს ზამთრის პირობებია, აუცილებლად შეიძლება მოკინვა მოხდეს ახალშობილის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან არ არის ესეთი ცივი ზამთარი, მაინც ახალშობილს მოგეხსენება თერმორეგულაცია ჯერ არ აქვს ჩამოყალიბებული, ამიტომ როგორც სიცხეში მისი დიდხანს ყოფნა, ასევე სიცივეში გადაციება ან გადათქობა შეიძლება მის სიცხისთვის საშიში აღმოჩნდეს. ამიტომ ყველა ასეთ შემთხვევაში უნდა მიმართონ დაწესებულება, სადაც მოხდება თუ სიცივეა, აუცილებლად ბავშვის გათქობა და საკმარისი რაოდენობით სითხეების მიწოდება, ასევე საშიშია შეიძლება თუ ბავშვი რამდენიმე საათი თქვათ არ არის ნაკვები, ასეთ ბავშვებისთვის ახალშობილებში ძალიან ხშირია ჰიპოგლიკემიის განვითარება. ჰიპოგლიკემიამ თავისთავად შეიძლება გულყრა გამოიწვიოს და რამაც შეიძლება ტვინის დაზიანებას და მოხდეს აქვე, ან გულყრის დროს შეიძლება მოხდეს გულის გაჩერება, სუნთქვის გაჩერება, ბევრი სხვა სავალალო შედეგი, რომელიც გამოუსწორებადი შეიძლება იყოს. ამიტომ ყველა ახალშობილი, რომელიც იქნება ქუჩაში ნაპოვნი, აუცილებლად დიდყურადღება საჭიროებს. შემდგომ პერიოდში, რაც შეეხება გართულებებს, რომლებიც შეიძლება თქვათ ახალშობილობის პერიოდში გამოწვეულმა მიზეზებმა მოქცეს, აი ესეთი გართულებები შეიძლება იყოს ძალიან ბევრი, რომლის ჩამოსვლაც დარჩენს შორს აღიყვას, იგივე თქვათ შეიძლება თუ ინფექცია მოხდა ახალშობილის ორგანიზმში, თქვათ კანის გზიდან ან ჭიქვარის გზიდან, შეიძლება გამვითარდეს ბაქტერიული სეფსისი, რომელმაც შეიძლება ყველა ორგანო დააზიანოს. თვითონ გულყრა შეიძლება გამოწვეული იყოს ან ჰიპოგლიკემით, ან შეიძლება ბავშვი დიდხანს იყოს თქვათ სითხის და საკვების გარეშე და მოხდეს ელექტროლიტური დისბალანსი, რომელმაც ასევე შეიძლება გულყრა გამოიწვიოს. შეიძლება გამვითარდეს სუნთქვის უკმარისობა, გულსიძახთა უკმარისობა, შეიძლება ბავშვი თანდაყოლილი თქვათ გულის მანკი აღმოაჩნდეს და თუ მას რაღაც კვლევები არ ჩაუტარდა სპეციალიზებულ კლინიკაში, შეიძლება ბევრი სხვა გართულება გამომვითარდეს. ასევე აუცილებელია ახალშობილების აცრის კალენდრის დაცვა, რომელიც სამშობიერო სახლშივე იწყება
და პირველიაც რამდენიმე საათში ხორციელდება, მაგალითად ბეცეჟირება და ბეგეპატიტი სამშობიერო გამოწერამდე ხდება, რომელიც იცავს ბავშვს და იმუნიტეტს მომითარებს, თუმცა შემდგომ პერიოდში ასევე აუცილებელი ამ აცრების გაგრძელება. Ასე რომ ახალშობილისთვის ძალიან სათხურის პირობებია საჭირო, რათა მისი განვითარება მოხდეს ნორმალურად, ადეკვატურად და არ მოხდეს ბევრი სხვა გართულება, რომელიც ზოგჯერ კარგ პირობებში ყოფ ბავშვებსაც კი, რომლებიც ბინის პირობებში ყავდა ნორმალურად უბნიან მშობლებს, შეიძლება მათგან მივითარდეთ ძალიან ბევრი სხვადასხვა ნოზოლოგიები. Არც ერთ ამ ბავშვს, რომელიც ნაპოვნი იყო, არ ჰქონდა არანაირი თანდაყოლილი სიმახინჯების სტიგმები, რომელიც ვთქვათ, ვიფიქროთ, რომ განაპირობებდა იმას, რომ შოვილმა უარეთქვა ასეთ ახალშობილზე. Და ძალიან სამწუხაროა, რომ არსებობენ კიდევ ჩვენს ქვეყანაში და ალბათ სხვა ქვეყანაში დედები, რომლებიც ასე ბარბაროსულად ექცევენ ახალშობილს, რომელიც გააჩინეს. Da, ალბათ ყველა დედას რაღაც მიზეზია, იმის რაც უბიძგებს, რომ ესეთი ნაბიჯი გადადგას. Ну, ამისთვის ალბათ კარგი იქნება, რომ თქვა კანონში ჩაიდოს რაღაც გარკვეული ცვლილებები, საზოგადოებრივად იმუშაოს, თქვა რაღაც გარკვეული დახმარება გაუწიოს სახელმწიფო, თქვა მარტოხელა დედებს, რომლებსაც შეიძლება არ აქვთ საშუალება, რომ აღზარდონ ეს თავშვილი და სწორედ ეს უბიძგებს მათ ამ ნაბიჯისკენ. Უფრო ხშირად არის ხოლმე მიზეზები, რომ რაღაც ოჯახური პირობები, ან არ არიან გათხოვილი და ვერ ამბობენ ოჯახში მშობლების ეშინიათ, ან შეიძლება მეუღლე ყავთ პატიმრობაში, ან მეუღლე ყავთ, მაგრამ სხვისგან არიან ორსულად ან ბავშვისგან. Ბევრი სხვა სოციალური პრობლემებია, რომელიც განაპირობებს იმას, რომ დედა დგას ამ ნაბიჯს, ან შეიძლება დედა ფსიქიურად არ არის ნორმალური. Მე მაგალითად ვთქვი, რომ არ არის ეს დედა ნორმალური ფსიქიურად და ყველა იმ დედას, რომელმაც ბავშვი ესე მიატოვა და ქუჩაში დააბრუნა, თქვა ბედის ანაბარა, რომ იმას ჩაუტარდეს ფსიქიატრის კონსულტაცია, იმიტომ რომ არ შეიძლება, რომ ეს დედა უბრალოდ ნორმალური ფსიქიკის იყოს. Და თუ ასე აპირებენ, როგორ მოუწოდო, ეხლა ცოტა მოწოდება ძნელია, თუ აპირებს კი მაინც ესეთი ბავშვის დედა ბავშვის მიტოვებას, მიიყვანოს თქვა ჩილბავშთა სახლთან, ან სახლში ჩააბაროს, მაგრამ აქ ანონიმურობას ვერ იცავენ ალბათ და ეგ მომენტიც არის. თუმცა არსებობს მშობლები, რომლებიც თვითონ ვარ სამობენ ბავშვს, იმიტომ რომ მათ არა აქვს თქვა მატერიალური პირობები, იმიტომ რომ აღზარდონ ბავშვები, ზოგს ვიცი ოჯახები, რომ ორ შვილს სახლში ძიან, მაგრამ მესამე ბავშვი უშდებოდა თქვა არ ყოფნით საშუალება, რომ აღზარდონ და თვითონ აბარებენ, ამბობენ ნუარს ოღონდ დროებით ბავშვთა სახლში და შემდგომ პერიოდში შეიძლება როდესღაც გაუმჯობეს თქვა მატერიალური პირობები და მერე წამოიყვანონ ეს ბავშვი, ან მიდიან და ნახულობენ. ეს კიდევ სადღაც გასამართლებელი საბუთია და მესმის ესეთი მშობლებს. Ამიტომ ალბათ უფრო მეტი სახელმწიფომ და საზოგადოებამ ერთად აღებულმა უნდა იბრძოლოთ იმისათვის, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ ესეთი შემთხვევები. Სულ აღმოჩნდეს, ალბათ ვერ მოახერხებ, მაგრამ შევეცადოთ, რომ საზოგადოებაში აღარ მოხდეს აი ესეთი ფაქტები, რომ დედა მოარეთქვა შვილზე, ან მოკლას ბავშვი, ესეთი შემთხვევებიც არის. მთელი საზოგადოება და ამის პარლამენტი და მთელი სამთავრობო სექტორი, რომელიც თქვა კანონებზე მუშაობს, შეუძლია გაუმჯობეს დედებს ანონიმურობა შეუქმნა, ამ პირობები გაუმჯობეს, უნდა ერთად ვიბრძოლოთ ყოველივე ამის საწინააღმდეგოდ.